ძალიან მიხარია რომ შევხვდით. შეხვდით თქვენ ახალგაზრდა მკითხველებს. აი თქვენ ხედავთ რომ რარიტეტული ასე ვთქვათ გამოცემა გაქვთ თამაში ჭვავის ყანაში 63 წლის გამოცემა ერთ-ერთი პირველი გამოცემა. აი ხა მითხარით რატომ ეს წიგნი, რატომ ეს ტექსტი? ჩემი აზრით ეს ადამიანი ჩვენს გვგავს, იმიტომ რომ ჩვენს ახალგაზრდებისთვის ეს და ყველაზე მეტად ახალგაზრდებისთვის არის ძნელი სიყალბის ყურება. როდესაც თავისი პატარა დაეკითხება რომ რა უნდა რომ ცხოვრება შეაკეთოს და რა არის მისი მიზანი, ის უკვე ანალიზებს რომ ძალიან ბევრი რამე არ მოსწონს თავის გარშემო, თუმცა არის ერთი რაღაც რასაც შემონებით გააკეთებდა. ასე ჭვავის ყანაში მოთამაშე ბავშვები, რომლებიც კლდის ნაპირს მიუახლოვდებოდნენ, გადაავარდნისაგან დაეცვა. ვინმე გაგახსენა თქვენ სირგვლი, საინტერესოა ის სკოლაში. მე ჩემი მამიდაშვილი გამახსენე. ეს არის საინტერესო, ანუ ლიტერატურა რეალობასთან ახლოა, ხო? შენ თანატოლებს რატო ურჩევდი? რომ წაეკითხათ ხსენებული წიგნი. მე იმიტომ ურჩევდი რომ უნდა აერჩიონ მეგობრები. შეიძლება ამ ბავშვის გამოგდება ამ სამი სკოლიდან განაპირობა თავის მეგობრებმა. როდესაც გამოგდეს ჰოლიდან, აღარ მახსოვს სახელწოდ, ხო, ჰოლიდან კოლფინგიდან, იქ ამბობს რომ წინ იყო გაკრულიო სტედი, სადაც ეწერა რომ ჩვენ ავხდით ვაშკაცებსო და ის წერს რომ იქ არც ერთი არ იყო ვაშკაცო, თუ იყო მხოლოდ მაგამდე მოსვლამდე. აი ამ სიყალბეზე საუბრობთ ალბათ. გოგონებო, თითქოს ყველა კითხველი, ვინც ამას კითხულობს, ხედავს თავის ანალოგს, თავის თავს ხედავს, ყველას უჩნდება რაღაც პარალელი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ კითხულობთ, გიყვართ სელინჯერის ეს მნიშვნელოვანი ტექსტი.